დღევანდელი ზარი დღეს დაგვირეკა ერთმა ადამიანმა, რომელიც ჩაწერილი ვარ და ამომწერეთო, იმიტომ რომ ადამიანი, რომელსაც წნევები აწუხებდა და ანუ აღარ ვიცოდით რა გვეშველა, დღეს დაფრინავს, უყურა თქვენს ვიდეოებს და კვება შეცვალაო და ხალისიანია, ენერგიაზეა, წნევები აღარ აწუხებს, ანუ მხოლოდ კვების გამოსწორებით აღარ გვინდა კონსულტაცია, მეც ისეთი ბედნიერი ვარ, რომ აი არ ვიცი. ჩვენი ვიდეოების მიზანიც ეს არის, ხო, იმიტომ რომ ჩვენ შეუძლებელი რომ მთელი მოსახლეობა მოვიცვა და ყველა ჩავტაროთ კონსულტაციას, ფიზიკურად ვერ შევხვდეთ, მე რამდენიმე სიცოცხლე არ მეყოფა, ხო? ზუსტად ესო, სადაც შეიძლება რომ ვთქვათ ესე მარტივად ვიდეოს მეშვეობით ადამიანმა რაღაცა გაასწოროს, ეს არის ზუსტად ამ ვიდეოების მიზანი და როცა იქნება ისეთი შემთხვევა, სადაც ეს არ შველის, უკვე საჭიროა კონსულტაცია და რა თქმა უნდა, ვცდილობთ ასევე კონსულტაციებზეც, რომ ესე იგი დღე ჩაგდების გარეშე რომ აი ყველაფერი ვაკეთო და ვაკეთებთ კიდევაც, ასე რომ ძალიან გამიხარდა, სხვა შორის რამდენიმე შემთხვევა მეც მოვისმინე, რომ აი ეს ვიდეოების შედეგად იმდენად კარგად არიან, რომ და ეს არაერთი არ იყო, ბევრმა მომწერა. კონსულტაციას აღარ საჭიროებენ და ზუსტად, რომ ჩვენი მიზანი და ამ ვიდეოების მიზანი აი ეს არის, რომ სახლიდან გაუსვლელად ვიდეოს ყურებით თქვენ რაღაცებს შეცვლით ცხოვრებაში.